სახლის ნომერი, დედიკო სახლის სახლის ნომერი. შეიძლება შეიყვანე, შეიძლება ისეც ამოგვიგდო. ირბინე ლევან! აი ბიჭი! Magrat, არის ხარო. არის ხარო მაგრატ, არის
Ciao!
Ezeli Jagel. Bravo, bravo. Au, bravo. Hai să vină. Dar vezi că la treabă.
ჩვენია ნელა მარტო არის ჩკარო გადასახვა გაიტანა ბიჭო დაისვენ არა დაბაზე ოიცა მაშ ანა